Sommelieta Konkursit Dasrulda. Sakartvelos Sommelieta Assotsiatsiis organizebita da Khvinis Eronuli Saagentos Mkhardaçerit Konkursi Sakartvelos Sauketeso Sommelie pirlad gaimarta da Mashi Tazo Tamazashvilma gaimarja. Konkursi monatseleoba 10-amde Sommelie miigo, romeltats Saertashevisos standartebis shesabamisad Sakartvelos Sommelieta Assotsiatsiis mier ofitsialurad akt minichebuli Sommelies an Assistent Sommelie statusi. Konkursi jiuris shemadgenobashi kartveli da utsqveli ekspertebis shediodnen gamarjebuli Sommelie 2019 წლის მარტში გამგზავრება ბელგიაში და იასპარიზებს კონკურსში მსოფლიოს საუკეთესო სომელიე. Ლევანდელი დღეს საკმაოდ მნიშვნელოვანია. Სომელიე ეს გახლავთ პროფესია, რომელიც ეხლა იყიდებს ფეხს საქართველოში და რომელიც არის ის პიროვნება, რომელიც წარუდგენს და რომელიც სთავაზობს ღვინოს მომხმარებელს. Სწორედ სომელიე გახლავთ უშუალო შუამავალი ღვინის წარმოებელსა და მომხმარებელს შორის. Დღეს გამართა პირველად საქართველოს ისტორიაში კონკურსი საუკეთესო სომელიე, სადაც გავხდი გამარჯვებული. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა ორგანიზატორს, სომელიეთა ასოციაციას, ჩემს ღვინის სკოლას, სადაც ეს ყველაფერი ვისწავლე და შემდგომ უკვე პრაქტიკაში გადავიტანე და მოღვაწეობ ჩემი პროფესიით. Რა თქმა უნდა, ძალიან დიდ შრომასთან, სწავლასთან და ნებისყოფასთან იყო დაკავშირებული ეს გამარჯვება. ჩემს მეგობრებს, ჩემს კოლეგებს, ფინალისტებს მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ როგორც ერთი გუნდი, ისევე დეკით ერთმანეთს გვერდში ბოლო წუთამდე. ამიტომ ეს მარტო ჩემი გამარჯვება არ არის, ეს მათი გამარჯვებაც არის, ეს მთლიანად ჩვენი ამ პროფესიის გამარჯვება და დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია საქართველოში. Შრომის უსაფრთხოების სპეციალისტები აცხადებენ, რომ